Andromde Gurjanis Sinasari Dakavabis Izolatorshia Kartuli Otsnebis Sevre Georgi Natroshvili Sasamartlo Procesi Savaraudot Dghes Chatardeba. Vachnadzianis Mkvedros Oras 39 Mukhlis Pirveli Natsalit Gaasamartleben Rats Ert Tlan Depatimrobasan Pulad Jarimas Itualisenebs. Shegakhsenebt Rom Natroshvili Gushin Vachnadzianshi Momkhdari Incidentidan Ert Saat Sheaiqvanes. Dakavebuls Adgelobrivi Gamgeobis Tanamshomlis Marine Chitinashvili Sitqvierda Fizikur Sheuratskopashi Adanashaulebel. Daperispireba ki Mashemdeg Mokhtarats Vachnadziani Kartuli Otsnebis ლიდერმა ბიზინა ივანიშვილმა დატოვა. ჩიჩინაშვილმა ივანიშვილი უცენზურო სიტყვით მოიხსენია, რის შემდეგაც ნატროშვილმა მას სახეში გაართვა. საქმეს კახეთის სამხარეო პოლიციის მთავარი სამმართველო იძიებს. წარმოადგენენ ორდერი და განცხადება, რომ დაერთოთ საქმის მასალებს და ვთხოვენ, რომ შემახვედრონ გიორგი ნატროშვილს. მაგრამ მითხრეს ერთადერთი ის, რომ გამომძიებელ ვახტანგ რუაძეს აქვს საქმე და გასული არის ვახტანგ რუაძე და არც ორდერი ჩაიბარეს, არც გიორგი ნატროშვილს შემახვედრეს და ვიცი, მე ველოდები გამომძიებელს. იქ იყო გამგეობის თანამშრომელი ერთ-ერთი, რომელმაც შეურაცხყოფა მიიყენა არა მარტო ჩვენ, არამედ მოყვ ხალხს და გადმოვიდა აგრესიაზე, რის შედეგადაც ჩემამეუღლემ თავი აღარ შეიყვანა და რაღაც შეურაცხყოფა მიეყენა. მას შემდეგ დაბრუნდით ჩვენ სახლში და რო გადავიდა სოფელ ვაჩნაძიანში განმეორებით, დახვდა იქ პოლიცია და დააკავეს.